დღეს რუსთავს ლიტვის წარმომადგენლები სტუმრობდნენ ფოლკლორული ანსამბლის წევრებსა და კულტურისა და ხელოვნების სამსახურის წარმომადგენლებს რუსთავის მერი დავით ჯიქია საკრებულოს თავმჯდომარე დავით მაღლაკელიძე და მერის მოადგილეები შეხვდნენ ლიტველები საქართველოში ერთი კვირის განმავლობაში დარჩებიან და რამდენიმე ქალაქში გამართავენ კონცერტს რუსთავის მერმა დავით ჯიქია მოწყოლებს სტუმრობისთვის მადლობა გადაუხადა და მათ ქალაქთან დამეგობრების სურვილი გამოთქვა ლიტველების სტუმრობა მნიშვნელოვნად შეაფასა რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარემ დავით მაღლაკელიძემ ვცდილობთ მაქსიმალურად დავათქვათ ურთიერთობები და ალბათ უახლოეს პერიოდში მოვაწევთ ხელს და ეს ქალაქი რუსთავს ჩვენ ქალაქს დაუმეგობრდება. ჩაორძანებულები არიან ფოლკლორის სპეციალისტები, ფოლკლორის საღამოს მოწყობის მიზნით. ჩვენ ამ ადამიანებს შევხვდით დღეს, ჩვენი შეხვედრა იყო რა თქმა უნდა გულწრფელი, მათი მხრიდანაც იყო დამოკიდებული და მნიშვნელოვანი. ჩვენ დელეგაცია 22 ადამიანისგან შედგება. ჩამოვედით ლიტვიდან და ჩამოვიტანეთ ჩვენი საკუთარი პროგრამა. გვინდა გავეცნოთ თქვენს კულტურას. მოხარულები ვართ თქვენი გულთბილი დახვედრით.